ქუჩაში გამოკრული ანტიოპოზიციური პლაკატები და თავდასხმის ობიექტად ქცეული მედია. Ეს ბოლო დღეების განმავლობაში მომხდარი ის ინციდენტებია, რაც ოპოზიციის აზრით მართველი გუნდის ძალადობრივმა კამპანიამ გამოიწვია. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ხელისუფლების მიდგომა არ იცვლება. იცვლება მხოლოდ ოპოზიციაზე თავდასხმის და ზეწოლის ფორმები. Ძალადობა, სიძულვილი, აგრესია, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, ამასაც ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, ხელისუფლება. Ხელისუფლება, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ახლა წინა საარჩევნო კამპანია კალაძემ გახსნა ბანერების გაკვრით და მერე ნახეს, რომ უარყოფითი რეაქცია ჰქონდა და შემდეგ ჩამოგლიჯეს ეს ბანერები. Ამიტომ შესაბამისად ადამიანები, რომლებიც ხედავენ ამ ყველაფერს, როგორ არის ახლა ბატონ დინარაძე მეუბნება, რომ არ გმობს წულუკიანის, ასე ვთქვათ, საქციელს და მეუბნება, რომ არაფერი ამას სამართალ საწინააღმდეგო არ აქვს და როგორ არ აქვს, აქვს სხვისინივთის დაუფლება, ქონების და ყველაზე მნიშვნელოვანი ჟურნალისტის, ასე ვთქვათ, საქმიანობაში ჩარევა. მართველი პარტიის განუყოფელი ხელწერა გახდა სიძულვილის ტირაჟირება. Როდესაც ამას ხედავს შემდეგ უკვე დაბალი რანგის ჩინოსნები, ისინი მიყვებიან ლიდერების ნაბიჯებს. ამიტომ არის სიძულვილის ტირაჟირება ასეთი საშიში, რომ მას აქვს გადამდები ეფექტი და უკვე არა მხოლოდ სიტყვებში, არამედ საქმეშიც გამოიხატება. ხო, ჩვენ ნახეთ ორი დღის წინ ხატიასთან დაკავშირებული ინციდენტი, ნახეთ მასობრივი ფაქტურად სპეცოპერაცია ჟურნალისტების წინააღმდეგ. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ ზიზღის კამპანიაში ჩართო ყველა და ყველაფერი. მედია საშუალებები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რადიკალური ჯგუფები და Facebook ტროლბოტები ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ქართული ოცნების ტაქტიკა წინა საარჩევნოდ ისევ საზოგადოების აგრესით გამოკვება იქნება. Თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ ეს ამჯერად უშედეგო აღმოჩნდება. წინა საარჩევნოდ, როდესაც არგუმენტები, როდესაც არაფერი არ არის, რითაც შეიძლება თავი მოიწონოს. Ხელისუფლებამ ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ აგრესიით ხდება საარჩევნო კამპანიას, ცდილობს რომ კვლავ შეიტანოს დაპირისპირება საზოგადოებაში, გამოიყვანოს ესა თუ ის ოპოზიციური ძალა, როგორც მტერი, ოპოზიციას უწოდოს რადიკალური ოპოზიცია. ეს ტერმინოლოგია, ეს ლექსიკა უნდა იქნას ამოღებული. ხელისუფლება, რომელიც ახალისებს ძალადობას, ხადაგებს და ნერგავს სიძულვილს საზოგადოებაში, ის ვერ აშენებს ნორმალურ სახელმწიფოს. Ეს არის გამოცდილი ისტორია, ამაზე საუბრობ. Სწორედ ქართული ოცნება, სწორედ ამიტომ და სხვა ბევრი ფაქტორის გამო სერიოზულ დარკოლებად იქცა საქართველოსთვის და საქართველოს მოსახლეობისთვის, რადგან მათ მთავარ ამოცანას წარმოადგენს ძალაუფლების შენარჩუნება და არა იმ პრობლემების გადაჭრა და მოგვარება, რომელიც საზოგადოებას აქვს. Არა ნაცებს, არა ძალადობას. ამ შინაარსის პლაკატები მთელი თბილისის მასშტაბით ორი დღის წინ გამოჩნდა. Მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მერია მათი ჩამოხსნის პირობა დადო, ოპოზიცია მაინც დარწმუნებული არის, რომ ამ კამპანიის უკან ქართული ოცნების ხელისუფლება დგას.